მოკლედ ეხლა რა ხდება? აქ ვარ მე, კიდე 8 ადამიანი, 7 უფრო სწორად. და ვართ 60-ის საბანაკეზე, იგივე დინოზავრების პლატოზე. აქამდე გზა გადაღებული მაქვს, როგორ უნდა მოხვიდე წინა ვიდეოში. და აქ ნავდივართ ხორისარზე, და იქით და მე წელიწადის ტბაზე. ეს არის კატო. აქ შეიძლება რო თქვა რომ მაგარი მთასწორია. კი, საუკეთესო საქართველოში. კი. და საუკეთესო მოთხილ ამოდი. აბა, free ride. გავყოლავს მასტო. იქით არის კიდე 6, ხო? კი. 6 ადამიანი. და მივდივართ ამ პლატოს ბოლოში რომ დავბანაკდეთ დღეს და მერე ხვალ ავიდეთ ხორისარზე და მერე გადავიდეთ ყელიწადის ტბაზე. და მერე კეტრისიდან დავბრუნდეთ მიწრები გავაკეთეთ და უკან წავიდეთ. ყველაფერი სიმართლეა, ჭეშმარიტება. მოკლედ საკმაოდ დიდი პლატო არის, ალბათ 2 კილომეტრი მაინც არის, სიგრძეში 3, კიდე იქით გრძელდება, შედის. მოვდივართ ახლა აქ. აქეთ წემსების ბანაკი არის. წინ. აგერ არიან ჩვენები. და კიდე უკან მოდიან. ერთი ვარიანტი იყო რომ აი აქ ავსულიყავით. მაღლა და ასე გავყოლოდით და ისე მივსულიყავით ხორისარამდე, მაგრამ საკმაოდ რთული ბილიკი არის და ავირჩიეთ მეორე გზა, რომელიც კიდე 2-ად იყო ოღონდ ჯერ ზუსტად არ ვიცით რომლით წავალთ. იქით შედიხარ ამ პლატოს ბოლოში და ერთი გზა არის, რომელიც პირდაპირ ადის უღელტეხილზე და მეორე გზა არის, რომელიც ხორისარს ასე მარცხნიდან უვლის და უფრო შედარებით მარტივია. ჩვენ დავბანაკდებით, მე ავარჩევთ რომელი გზით წავალთ ხვალ. დამირეკე. გავიარო და ჩაოლეფერო. უკრიდან რო გამოგეკიდეს. ან მეცხვარეებთან მოფერება მარტივი საქმე არ არის. პატრონი ვერ ეფერება. მეცხვარეებთან. თან ლეკვები ყავს უეჭ. რაღაცა ძალიან არასანდოდ იყურება. როგორ გითხრათ მაგ. აქ დადის ეთი 30 ტურისტი ხოლმე ყოველ კვირას. ხა ეს ძაღლები მჩოლები იქნებიან. ყურადღება არ მიაქციოს აკამ. როგორ? აქ მივახლოვდით ხორისარის ძირს, სადაც მანდ დავბანაკდებით და მე გადავწყვიტავთ რომელი გზით წავალთ. პირდაპირ აი მარცხნივ რომ მიდის იქით, თუ ასე. ნუ აქ პლატონზე მოსასვლელ გზა არ გადავიდა სპეციალურად კიდევ ერთხელ იმიტომ რომ წინა ვიდეოში გადადებული და ყველა აღარ გადავიდა. იმ ვიდეოში სადაც გავჩერდით იმის მერე თურსოს ხეობა იმის მერე არის პლატო. ამ პლატოს ასე გამოვიდით და მოდიხართ პირდაპირ ხორისარის ძირში.
ამას გავაქირავ, აქ დავდგა სტენ. გაგი, შეგადგი. დავდგათ. ლამაზი ბალახები. შენახი ფინვარწვერი, შეხედი. ეხლა კატო აგვიხსნის როგორ უნდა შევამოწმოთ ნიადაგი სანამ კარავს დავცემ. ასე. კაია? კი. იქით? კიდეა? ხო, ეს ხო კაცნახევრიანი, ოთახნახევრიანი. აქ თეთრ რაღაცაზე ცოტა. All you need is love. Love is all we need. მოკლედ ახლა არის 20 წუთი რუის, სადღაც 6-ზე ავდექით. არის იდეალური ამინდი. ხმალე ავალაგებთ კავრებს და წავალთ, მაგრამ აქ იყო გუშინ მოდიოდა წყალი. დღეს აღარ მოდის. ძალიან ცოტა წყალი დაგვრჩა. აი მუღალტეხილამდე სანამ ავალთ, იქამდე არსად არ არის წყალი და იქაც ან იქნება ან არა. ნუ ტბაზე იქნება. მაგამებში ვართ ახლა. რო ზოგავთ თითოეულ წვეთს. ამინდი არის სასწაული. დაიშალა ბანაკი. წავიდნენ წინ. და კატოს უფეხებზე კიდია. დაჟე აპირებს აქ ცოტა ხანი გაჩერებას, იმიტომ რომ მაინც იცის, რომ ისაც პირველი მივა. აჰა. დაიწყო ეს უმოწყალო აღმარს, რომელიც აი ესეთი არის სულ ნაშალი ქვებით. კრიფავ ძალიან დიდ სიმაღლეს. ნახევარი საათია მოდივარ და აი ბატონთან აქამდე ამოვედით ჯერ. ბატო როგორ ხარ? სულ თქვა მეჭერ ცოტა. სხვათა შორის კატო იყო კაი ახლა. აგერ აი იქ ყინვარწვერზე ანუ ჯერ სამჯერ ხო? სამჯერ. და წელსაპირებ ორჯერ. ხო, მე მგონი ერთხელ გამოვა ოღონდ. და ორი კვირის წინ ჩამოვიდა 10:00-დან კიდე. და მე რო ვაქებ იძახის კაი ხარ რა. ხო და ოღონდ თან ამდენი მთა და შენ ჯობნი. აი მათ კი დავეციეთ. როგორ შეაფასებდი ხომ აღმართ? არა არის რთული შენ ნავყოფ ხარ თუ არა? აქედან არ ვარ ნავყოფი, იქით მხრიდან და იქით მხრე ჯობია მაინც რა, თუ ადვილად გინდა გადასვლა, მაგრამ ხედების პუნქტში ეს კაია. ხო, ისინი ვაჭველი იქიდან მიდის. ხო. აი ისინი ის ორი ტიპი როგორ ვაფშე არ გამოჩენილი. აი, ქვემოთ არიან, იქ საჭვენ საბანაკო. ის ერთი ეგენი კარგი მაგაზი არიან. იყო, ხო? მაგათ ადგილზე აქ დავბარაკდე. თქვა როგორ შეაფასებით აღმართ? დღესაც კიდე გუშინდელი თუ დღევანდელი? არა. რომელმა მოიგო? დღევანდელი. ჯერ სადავართ? და ჯერ კიდე ნახევარზე მეტია. უფრო რთული ცემონი, ხო, ფუნაშალი ქვები გვეუბნება წინ. არა, უშენ დავძლებ ყველაფერს. თავარია წყალი ვიპოვოთ. აუ ხო. და უკანი ასე უიღო ჩემზე. არ გასწორ და ეგ მე ვერ ვხდი ყოს არა. არა, კარგი. დაგერაი GoPro-ში არ გამოჩნდა, მაგრამ აი იმ ადგილას არის ორი ჯიხვი. აუ, წყალზე მოდიან ეგენიც უეჭველი. იქ ტბა არის. 2 საათ ნახევარია მოვდივართ. ძალიან კარგი მანძილი ამოვიარეთ. უბრალოდ სიმაღლე ხო რაღაც მახსოვს რამდენი ციფრა, აღარ ვიმახსოვრებ იმას აზრია. დამერხა. კი. აქამდე ვიცნობდი რა სიმაღლეზე ვიყავით და ახლა აღარ. არა. არც ხორეს არ მინდა. არც კალი წადი. არც წყალი არ წინდა. ქუჩაზე დადიხარ. და ვერ დადიხარ. აქ დადი. მეურად რან ისეთ ასე არ ვარ ნორმალურად. შედარებით. და ის არის მეორე ბილიკი, რომელზეც არ წახვიდეთ. არასდროს. უნდა ინახოსო, წეღან ხო დამთახდი. მე ვნახავ კაცო. არავის არ ურჩევ. ჯერ აქედან შეხედეთ და
მე გადაწყვეტეთ იქით გინდა თუ არა. არა ეს მაგარია. კატო ნახავს. უნდა ინახოს. მოკლედ ავდივართ აქ და ვერ ავდივართ, იმიტომ რომ არის საშინელი ნაშალი. ორ ნაბიჯს წინ გავა, ერთს უკან. დემონსტრაცია გავაკეთო. მოიცა? მიდი, დემონსტრაცია. აზრი არა. კარგი ფეხსაცმელია. ჯოხების გარშ წამოსას აზრი არა. ვადო. აქეთ ეს სპორტ ჰაუს. იქით ის სპორტ ჰაუს. ეხლა ვართ 3450 მეტრზე. აი იქ არის უღელტეხილი, იქ არის ხორცარის მწვერვალი. აი ეგ რა აღმოჩინეთ წყალი. მოკლედ ამ ბილეთზე რომ წამოხვალთ, იმის მერე ამ თოვლის დასაწყისში, კი არა ბოლოსში შეხვდა ძალიან ცოტა მოდიოდა და არც ისე სუფთა. და ერთ სუფთა წყალი რაც შეგიძლიათ. არის აგერა უღელტეხილზე, თითქმის უღელტეხილის სანამ მივახლოვდებით უღელტეხილს, ბოლოში არის აგებული აქ წყალი. რა მინდა აქ? დამირეკე. აი აგერ იქ ფოდის ერთი ბევრად უკეთესი ნაკადით წყარო, არა? მისასვლელად ცოტა რთული არის და არ ღირს ამდე ჯობია იქ ავსვით. ძალიან ახლოს მოვედით უკვე ბოლოში, მაგრამ გზა ვერ ხვდებით წავიდეთ, იმიტომ რომ ძალიან გართულა აქედან თან თოვლი არის. და ძალიან ციცაბო. აქ ერთი ფეხი თუ დაგიცდა ნახომდის. Arrivederci. Auf Wiedersehen da. Da? Au revoir. ვართ მწვერვალ ხორის არაზე. აქ მასე უყვართ. აქ უკვე ვგზნով, რომ თავი მიჭერს და სუნთქვაც. ცოტა დაგვრჩა მწვერვალამდე. დამირეკე. მოკლედ ხორის არს აქვს ორი მწვერვალი, ერთი აქეთ, მეორე იქით. უბრალოდ დიდი დრო წაიღო აქ ამოსვლამ და აქ არის სავსე თოვლით აქაურობა. მარსი არის ზამთარში. ოღონ ზაფხულია. აკლიმატიზაციას გავდივარ, ხო? ხო. ვერ გავდივარ. შეაგიხარი. ამოვედით 3720 რაღაცა მეტრზე. ჩემთვისაც პირველი წვერვალია ქიტოსვისაც. კატოსთან მიგეს თქვენთან ბოდიში. ცოტა იქით შეიძლება ისიც გამოჩნდეს და ძალიან კაი იყო. შეგვიძლია და შეგიძლიათ თქვა, რომ აი ამისთვის დავდივართ მწვერვალებზე და მთაში საერთოდ. ხშირად მეკითხებიან, რატო დადიხარ მთაში? რა დაგრჩენიაო, არ გეზარებაო. მეტი საქმე არა გაქვსო? რა შეიძლება რომ
გააკეთო მწვერვალ ხორისარზე 3737 მეტრზე. აუჭედავს. იმეცადინო გერმანული და ესპანიოლ. ესპანიოლი. ეს ამას გავუგზავნე Duolingo-ს. დარწმუნებული რომ ასეთი ვიდეო არ ექნებათ. ჩვენ ამოვედით აქ. იმათ არ უნდათ. სადაც ეგერი ხარიან. რა მოყვირეს? ვერ გავიგე. აგერა იქ არიან, აი. ჩამოვედით ხორისარიდან. და ახლა მივუყვებით უკვე მივდივართ ყელიწადის ტბისკენ. საერთოდ არაფერი არ ჩანს. საერთოდ. მე არაფერს თქმა არ შემიძლია. სად მივდივართ, იმიტომ რომ ასე მოვდივართ 2 საათით. მე კატოს მიყვები. კატო ქიტოს მიყვება. ქიტო ნუკის მიყვება და ნუკი კიდე გარმინის საათს. პროსტა იმართლა იმენა 2 საათი ასე დავდივართ აქ. არაფერი არ ხდება. ისინი ქვევით ვინც არიან, აღარ მიდიან ყელიწადზე დღეს, იმიტომ რომ დავიღალთ ნისლი არის. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წავიდეთ თუ არა. ვფიქრობ, რომ მივალთ. არა, კაცო, მაგაზე არ ვფიქრობ. ხო და მაგაზე არ ვფიქრობ თქო. არა, გამო. ისლი ცოტა გაიფანტა და არ ვიცი იქიდან ხორისარიდან წამოვით იმ ფერს გამოვუყვებით და კიდე იმ ფერს მოვუყვებით. ასე პირდაპირ გადმოვაჭერით აქეთ. კარგად არ ჩანდა არაფერი. მაგრამ აი თლიან ფერს გამოვუყვებით გვერდულად. ისინი დარჩენ იქ, რომ ქვევით აბანაკდნენ. ძალიან დავიღალეთ. აი პირდაპირ. აი იქ უნდა მივიდეთ. ეს არის უღელტეხილი და მაგის მერე კიდე რა არის სამთანი უნდა 10 საათია მოვდივართ უკვე. აი ამოვედი ამ უღელტეხილზე. ასეთი გარემოვის. ეს თამაში იქით უკვე გამოჩნდეს. ბა მოკლედ დილის 8 ნახევარი არის, ახლა გავიღვიძეთ და ვართ ამ ადგილას, ყელიწადის ტბაზე. აგერ არის მთა, უბრალოდ მწვერვალი შერხოტა, რომელიც დაახლოებით 40 თუ 50 მეტრით ნაკლებია ვიდრე ხორისარი, გუშინ სადაც ვიყავით. აქეთ არის ყელიწადის ტბა. საკმაოდ რთული დღე იყო გუშინ, იმიტომ რომ ასე კილომეტრაჟი ბევრი არ გვივლია, მაგრამ სიმაღლეები ავიღეთ და დავკარგეთ ძალიან ბევრი. თან ამინდი ცხელს არ გვიწყობდა, ბოლოს უკვე ნისლი იყო. თან აქ ბილიკი არ არსებობს, აქედან რომ მოხვიდე. საკმაოდ დამღლელი დღე იყო, 10 საათზე, დაახლოებით 10 საათი ნახევარი ვიარეთ გუშინ. რომ აქ მოვსულიყავით. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თუ წამოხვალთ, არასდროს არ იფიქროთ იმაზე, რომ აქ მოხვალთ და რაღაც ჩვეულებრივ ასე დაადებთ ფეხს გადაწყვეტ, რომ ვირაკა ეწამო ყელიწადზე წავიდეთ. არანაირად არ არის ასეთი. და თუ რაღაცა ის არა გაქვთ სპორტული ინტერესი, რომ აბა საკუთარი თავი დაღალოთ და აბა მოდი გამოვცავთ, აბა რა მაგარი ვარ და მოდი იმ გზით წამოვა, იმ გზით არ წამოხვიდეთ. მე ხა მივდივარ, რომ მოვძებნო სადმე აქ წყალი, პირდაპირ დავვლინდო, რომ გუშინ საჭმელი გავიკეთეთ. ეს ტბის წყალი ავადუღეთ და მაგაში გავიკეთეთ და ეხლა ვეძებ ისე პირდაპირ სასმელი წყალი ნახო იქნება ადუღების გარეშე რომ დავუდგეთ. ყელიწადზე ვარ და აგერ არის. ვა, ეს რანაირად არის.
დამირეკე. ეს არის მთის კურდღელი. მოვიდა ჯგუფი კაორის ლიდერი. თუ მაგრა გამოასწარი იმათ. ისინი ხა ჩამოდიან. ეგრევე რომელზე გაიღვიძოთ? მე 5-ზე გამეღვიძე. მე სანამ. ეხლა რამდენი ხანია მოდიხარ დაახლოებით? ბიჭო 7-ზე გამოვედით სადღაც. 7 და ეხლა 9:30 საათნახევარი. ნაკადული ხარ გიპოვია თამაშობაში. არა, ტბის წყალს ვადუღებთ. სახეს მაინც დავიწყოთ ბაში. არა გადმოხვიდეთ ყელიწადზე იქიდან. მეც ვთქვი. გადმოდით იქიდან. კი. სისულელე. ინტერესა იმოიგონა. ეხლა არის 12 საათი და მივდივართ უკვე იმ მეორე გზით. ანუ აქედან ჩამოვედით. ეხლა უნდა გავიდეთ იქით, ოღონდ პირდაპირ არ მოწაფით, იმიტომ რომ ოკუპირებული სამაჩაბლოს ტერიტორია. აი იქ რომ მიხვალთ დაახლოებით, იქიდან აი ესე უნდა გავუყვეთ, უნდა შეხვიდეთ შიგნით. იმ მთაზე არ უნდა ახვიდეთ. აი შიგნით უნდა შევუყვეთ და ასე გადახვიდეთ უკვე კეტრისისკენ და ეშვებით მერე მანდიდან. იქით ნაპირზე ვიყავით და იქით რომ გამოვუყვები აქეთ. აქეთ იქით აღარ უნდა გააგრძელო გზა. ამოხვიდე აგერ აქ პატარა ნაკადულიც მქონდეს მათ წყალს დალე. უნდა დახვიდე აი იქით. ცოტა სიმაღლე ავწიეთ. ასეც აქაც ნაშალი ალაგ-ალაგ ბალახის თემა არის და მივდივართ იქით რომ აი მთის ძირში ასე გავიარეთ და გადავიდეთ უღელტეხილზე. ძალიან რთული აღმართი არის და სერპანტინულად დავდივართ ზიგზაგებით რომ იქამდე მივიდეთ. როგორ არის? აი ძალიან რთული აღმართია ესეც. ერთი შეცდომა დავუშვით რომ პირდაპირ ამ ფერდებზე გადმოვაჭერით და ძალიან რთულად, მაგრამ მოკლე იყო. მაგრამ ჯობია რომ ის მდინარე სადაც არის ქვევით უბრალოდ ნაკადული იმის კალაპოტს შემოყვეთ და აი აქედან აი ასე ამოხვიდეთ და არა იქიდან საიდანაც ჩვენ მოვედით. ორიენტირი არის აი ეს მთის ძირი. აგერ არის უღელტეხილი. ნიშანიც არის და აქეთ არის უკვე კედრის მიმართულებით.
იქიდან, უღელტეხილიდან ჩამოვედით. და აქეთ ვიუყვებით ხეობას. მოკლედ, რაც წამოვედით დავიზარდით უღელტეხილიდან, იმის მერე ალბათ 80% მოვუყვებით სულ ამ დინარის კალაპოტს და ბილიკი როგორც ასეთი არ არის, რაღაც ის ნიშნები არის, მანიშნებები ქვები ერთმანეთს დაწყობილი. არა, აქ უკვე იქით ჩავიხედეთ და უკვე დაყინული არის ეს ვეღარ გაივლის წესიათ, ამიტომ აქეთ მარჯვენა მხარეს ავდივართ და იმედი აქედან დავადგებით ბილიკს. აქამდე რაც ვიყავ, ფაქტურად ბილიკი არ არსებობს. აი ამას ვამბობდი, იქით თოვლი არის უკვე. აქეთ ამოვედით, აქ მარჯვენა მხარეს დინარის ასე ქედზე მივდივართ. აი გერიქ დავეციეთ ჩვენს მეორე ჯგუფს, რომლებიც რამდენიმე საათ ახლა საათნახევარით 2 საათ ადრე გავიდნენ. მოკლედ ამ ადგილას გადმოვედით დინარის მარცხენა სანაპიროზე და გრძელდება აქეთ. დინარის მარცხენა ნაპირზე რო გადმოხვალ, მერე პატარა გორასავით არის, მანდ უნდა ხვიდე, კიდე პატარა ერთი დინარის გადასვლა გიწევს და რაღაც ტრავერტინი არის, სადაც ბილიკი არის უკვე და ჩამოდიხარ ასე. იმ ფერდზე მოვდიოდით, მაგრამ ეს თაზევით რაც არის ძალიან დატალღული არის და ამ ტალღებს შორის არის ძალიან ცუდი გასასვლელები და ძალიან სახიფათოა. და ამდე ჩამოვედით დინარესთან ისე. ჩამოვედით აგერ პეტრისამდე და რატო დაღლილი არ არის? ფეხები მდგება ცოტა ფეხისგულად. არის ახლა 8 საათი და ზუსტად 8 საათია რაც მოვდივართ. შენ ხო ხარ გამოცდილი ამ ამბავში? ხო. როგორ შეაფასებდი ახლა ბილიკს? რთულია. რთული მარშრუტია. კი. მაგრამ ჩვენ უფრო რთული ავარჩიეთ. აი, დაუჯერეთ ამას. აი ხედი. მოკლედ, ღამის 3 საათი არის. ეს ელემენტი მიჯდებოდა GoPro-ს და აღარ გადამიღია იქ ბოლოს. იმ ხეობაში რომ გამოვედით იქიდან პეტრისში იყვნენ იქ ადგილობრივები, რომლებმაც 2 მანქანით მიგვიყვანეს ჩვენ მანქანამდე. ეს 8 ადამიანი. თითო მანქანაში გადავიხადეთ 100 ლარი. 11 კილომეტრი თუ 12 კილომეტრი არის გასავალი მანძილი, მაგრამ ხეობაში გასავალი მანძილია და საშინელი გზა არის და თროსოს ხეობაში თუ ხართ ნამყოფი გეცოდინებათ. და იმის მერე რავი, ახლა ჩამოვედით. ყველანი ძალიან დაღლილები ვიყავით. და ერთს კიდე ვიტყვი, რომ ანუ ძალიან რთული მარშრუტი არის. და პლუს კიდე სიმაღლის შიში თუ აქვს ვინმეს, არ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ იქ არის ადგილები, სადაც ძალიან ბილიკიც არ არის, ანუ ძალიან რაღაც ვიწრო ბილიკარზე გადიხარ, სადაც ერთი შეცდომა რომ დაუშვა, ხრამში ვარდები და გადარჩენის შანსი ძალიან მცირე არის. საბოლოო ჯამში ძალიან მაგარი ლაშქრობა გამოვიდა თავის ხორისარის მწვერვალით და მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ, სხვები კი იძახიან აღარ წავალ ლაშქრობაში, მაგრამ ალბათ რო გადაულით ეს დაღლა მერე შეიცვლიან აზრს. ერთ სიტყვით ეგ იყო.